ბათუმის უნივერსიტეტის საკალათბურთო კლუბი შესაძლოა დაიშალოს მას შემდეგ, რაც კლუბი მერის დაფინანსებიდან მოიხსნა და უნივერსიტეტის დაქვემდებარებაში გადავიდა, კლუბმა უკუცვა დაიწყო. მოქმედი მოთამაშეები კლუბში არსებულ მძიმე მდგომარეობაზე საუბრობენ და აცხადებენ, რომ კალათბურთის წესებიდან გამომდინარე სუსტი თამაშის მიუხედავად კლუბის გაგდება შეუძლებელია, რომ არა ასეთი წესები უნივერსიტეტის გუნდი უკვე არსებობას კარგახანია შეწყვეტა და კლუბმა საქართველოს ჩემპიონატში ბოლოდან პირველი ადგილი დაიკავა, საერთაშორისო შეჯიბრებებში კი ვერ მონაწილეობს. კალათბურთელების განცხადებით კლუბში არსებული არამყარი სიტუაციის გამო მოთამაშეები შესაძლოა სხვადასხვა კლუბებში გადანაწილდნენ. ისინი კომპლექსურ პრობლემებზე საუბრობენ, ფინანსების სიმცირის გარდა კალათბურთელები ინფრასტრუქტურის არარსებობასა და სუსტ მენეჯმენტსაც უჩივიან. კლუბი ამჟამად ვარჯიშებს სპორტსკოლის დარბაზში გადის, ვინაიდან უნივერსიტეტში შესაბამისი პირობები არ არსებობს. დეტალების შესახებ იხილეთ ვრცლად მაცებს თავარ გამოშვებაში. ინფრასტრუქტურის პრობლემა გაგვიჩნია და მენეჯმენტის პრობლემა არის და რაც შეეხება ხოლმე უნივერსიტეტის ბალანსზე ვართ. უნივერსიტეტს აქ ლიმიტი თანხის ის რაზე მეტის გაცემაც არ შეუძლია. აქედან გამომდინარე გუნდი არის სუსტი, არ არის ძლიერ მოთამაშეებისგან დაკომპლექტებული. რაც შეეხება დარბაზს, დარბაზი სამწუხაროდ ინფორმირებული არა ვართ, რატო არა ინფორმირებაში, რომ კლუბი მიდიდა ელემენტარად ივარჯიშოს. მეათე ადგილი დაამთავრა ჩემპიონატი კლუბმა, ვერ მოხვდა პლეიოფში. ეს მიზეზი იყო, ანუ სიმის ვარლად ვერ ვითამაშეთ ჩვენ, ალბათ რაღაც იყო ბევრი მიზეზი იმით, რომ მაგიტო რომ ვერ მოხვდით მეათე ადგილზე. დავრჩით. ეს მდგომარეობა არის დაახლოებით 4 წელია კლუბის, რომელიც გუნდი ვერ ხვდება პლეიოფში.